საღამო მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. აბა როგორ ხართ? იმედია ყველანი ძალიან კარგად. აი თქვენთან მოვედი მეგობრებო. თქვენთან მოვედი, ჩემო ძვირფასებო. მინდა ჩაგიწეროთ საჯარო ლაივი ივლისი. აი ეს თვე როგორი იქნება თქვენთვის, ჩვენთვის, ყველასთვის. აბა როგორ ხართ? რა შემოვა ივლისში? რას უნდა ველოდოთ? რა შევცვალოთ? რასაც გვეტყვის კარტი? კითხვებით შესაბამისად, რაც წამოვა ჩემო ძვირფასებო. ტელეფონს შევაერთებ ერთი წამით სატენზე. აბა როგორ ხართ პირადში? რა ხდება თქვენთან ახალი? თუ გამოჩნდა პარტნიორი და ვისთან? დღეს ჩემი მთელი დღეა მწერს. მთელი დღეა დღეს მწერს. და გასაკვირი რა არის იცით? აქეთ მადანაშაულებს. 4 წელია გაქრა სამალიოტიდან გადმოგდებული იმივით და აქეთ მადანაშაულებს, კი? აი ბატონო. მან არიცის ვისთან დაიკავა საქმე. მან არიცის ძაღლის თავი სადაა დამარხული და სად გაყო თავი არიცის. ხო. აი ასე. წერს და კითხულობს თვითონ მეგობრებო. მიგზავნის თავის სურათებს თუ როგორ ცუდად არის და ვაიმე, როგორ მინდა გაჩვენოთ, მაგრამ ვერ გაჩვენებ სამწუხაროდ. ხო, აი ესეთ დღეშია. აი ამოვარდნილი კარტი. აი როგორ დღეშია. გეფიცებით ამომივარდა კარტი მეგობრებო. ხო. ამომივარდა კარტი. აი აქამდე მივიდა. 4 წელია ადამიანი არ გამოჩენილა და ეხლა გამოჩნდა. 4 წელია მეგობრებო. კონტაქტი არ გქონია ჩვენ. გჯერავთ? 4 წლის შემდეგ გამოჩნდა ადამიანი. ზოგი მიწერთ კომენტარებში 2 თვეა ველოდები და რით ვერ მოვიდაო. კარგით რა. ხო, აი ესეა. აი, ბედი. ბედი მეგობრებო, ივლისში მოგაკითხავთ ბედი. ბედი მოგაკითხავთ მეგობრებო. სიყვარული მოგაკითხავთ. წეღან არ უნდა ჩამეგდო ის კარტი, რატო ჩავაგდე? მოიცადე მეგობრებო, ამოვიღებ ახლა. ხო. რომელი კარტი იყო? ურთიერთობის კარტი იყო, ხო მე მგონი? ხო, აი ასე. აი ეს იყო მე მგონი, კი? ეს იყო. ასე მეგობრებო. ესე მოგაკითხავთ ბედი და თქვენ ბედს თქვენ თვითონ გადაწყვიტავთ. სხვაზე კი არ იქნება დამოკიდებული, ვინ რას გადაგიწყვიტავთ. თქვენზე იქნება დამოკიდებული, გინდათ? არ გინდათ? გინდათ თუ არ გინდათ? ხო. გინდათ თუ არ გინდათ? ეხლა მაინტერესებს ასე კიდევ აჩეხით, რამდენი ამოვარდება, თუ ამოვარდება რამე. იმასაც წავიკითხავ. ხო. აი ასე. ივლისის თვე ჩემო ძვირფასებო, ასე რომ ბოლო საჯარო გაშლაზე ლაივი იყო, მე მგონი კიდევ ერთმა დამიწერა. როგორც ჩანს ძვირფასებო. ეხლა მე არ დავარქმევს ახლას მამაკაცი მიყურებს თუ ქალბატონი. ეტყობა ვინმეს, იცი როგორ ადამიანებს ეწვით, ჩემი საუბარი, ვისთანაც მართლა რეზონირდება საკუთარ თავზე და მე პრეტენზიებს მიწერენ, რომ თურმე მე რატო ვსაუბრობ ასე და რატო ვილანწყები. მე არავის არ ვლანწყავ, ძვირფასებო. და
თქვენ თუ არ ხართ ამ სიტუაციაში, ნუ მიიღებთ საკუთარ თავზე. ის ღებულობს საკუთარ თავზე, ვისთანაც ხდება ეს ყველაფერი და იმას ეწვის. ხო. ეწვის. აი ეწვას. დავქნათ ახლა, აი. ხო, აი ზუსტად მეგობრებო, ნახეთ, ახლა აი ნახეთ ახლა უბრალოდ. დადგმული სკანდალები, უსამართლობა, უპატიოსნო თამაში, აი რაღაცნაირი ურთიერთობა. აი ესეთია ურთიერთობა. თქვენიც, თუნდაც ჩემიც, აი ახლა მე რასაც საუბრობდი დაწყების დროს. აი ესეთ უპატიოსნო, აი უსამართლო ურთიერთობა. სადაც ადამიანი ყოველთვის აქეთ გადანაშაულებთ. აი როგორც მე დღეს ახლა მაგალითად, რაც მოგიყევით წეღან, ხო? აი ესე. სპეციალურად დადგმული სცენა, რომ გული გადკინოთ, რომ გაგანერვიულოთ და რომ გამოგიწვიოთ. აი ეს ხდება ახლა. იცოდეთ. ხო, ესეთი რაღაცები მოხდება კიდე. თუ არ ხდება, თქვენთანაც ესე მოხდება, ბევრ თქვენთაგანთან. დარწმუნებული ვარ. ხო. ეს იქნება ივლისში. ივლისია ზუსტად დღეს. ჩემთან უკვე მოხდა ხდება და თქვენთანაც ასე მოხდება. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, იმედია მოეწყვეთ, განეწყვეთ და შესავალი გავაკეთე. შესავალი გავაკეთე და ახლა ჩვენი ქუცურაც იმედია მოვიკითხავთ ქუცურასაც, მის კუდის ქიცინს. კუდის ქიცინი მეგობრებო. კუდის ქიცინი მაგარი იცის ჩვენმა ქუცურა. ხო, ნუ მიხვდებით ნებისმიერ საჯარო გაშლაზე თქვენს პასუხს ამოიკითხავ. ხო, აი ხედავთ, ხო, დაეწყო უკვე ჩემ ტელეფონს. ტელეფონსა თუ ინტერნეტს არ ვიცი. წინა საჯარო ლაივი კარგად ჩავწერე და ეხლანდელი ეთყობა, ექნება პერებოი. ტელეფონს თუ ინტერნეტს პერებოი ექნება, მეგობრებო, მომიტევეთ. ნუ რა ვქნა. დავიწყოთ ახლა ჩემო ძვირფასებო, ივლისის თვე როგორი იქნება ჩვენთვის. რა მოვლენები შემოდის, რა შეიცვლება, ზოგადად ყველაფერთან, რასაც გვაჩვენებს კარტი და მე დავიწყებ ახლა თქვენი დახასიათებით, ვინ ხართ თქვენ. თქვენ ხართ ის ადამიანები, ვინც ახლა ამ სირთულებიდან, რაღაც სირთულებიდან გამოდიხართ უკვე? ამ ფანტაზიებიდან გამოდიხართ? ხო. გააქვთ ახლა ფინანსური პრობლემები. ძალიან ბევრ მოგონებებში ხართ. გამოსავალს ეძებთ მეგობრებო. აი თქვენი რაღაც სირთულებიდან გამოსავალს ეძებთ კი. ძალიან მოტყუებული გძნობთ თავს, არასტაბილურობაში გძნობთ თავს, ეჭვიანობთ ზოგადად ყველაზე და ყველაფერზე და ეს არის ზუსტად რომ გაბრკოლებთ ყველანაირად. გაბრკოლებთ. გიბრკოლებთ მომავალს. კიდევ ვინ ხართ თქვენ? ვინ ხართ თქვენ? ეხლა თქვენ ბევრ თქვენთაგანს ეხლა შეიძლება ოჯახში კონდეს ოჯახური პრობლემები, აი რაღაც არასტაბილურობა, ცვალებადი ხასიათები, ემოციები, უთანხმოება ოჯახის წევრებთან. კი, პარტნიორულ ურთიერთობაშიც მოხდება ეს, ხდება ალბათ ეს ეხლა მეტაპზე. ძალიან ნერვიულობთ. ეს ყველაფერი გიკარგავთ ფინანსურ არხს, მეგობრებო, გიკეტავთ. და ამიტომ ეს ფინანსური არხის დაკეტვაც მოქმედებს მე ჩვენს ენერგიებზე და ხვდებით ცუდად. ამიტომ გაუფრთხილდით თავს. საკუთარ თავს რო გაუფრთხილდებით, ფინანსები არ დაგეკეტებათ. კიდევ ვინ ხართ თქვენ, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში ზოგადად? აი რა ხდება? სიყვარული ხდება. რწმენა გაქვთ მაინც. რწმენა გაქვთ სიყვარულის, მაგრამ ამ სიყვარულს მედალს მეორე მხარე აქვს, უარყოფითი. ადამიანი უარყოფითი. პარტნიორი უარყოფითი.
ხო, ხდებით ახლა, ანუ მიხვდით ხო? ხა, კონფლიქტში ხართ ამ ადამიანთან. კი, გიყვართ. ძალიან გიყვართ და მაინც გწამთ ამ სიყვარულის, ამ ურთიერთობის მომავალის გწამთ, მაგრამ მეორე მხარე აქვს ამას ის, რომ ეს ადამიანი არის კონფლიქტური. ვერ ეშვებით თუ არ გეშვებათ თუ არ განებებთ თავს თუ უცხოელი მამაკაცი. აბატონო, გავამახვილებ კიდე ყურადღებას და ვისთანაც უცხოელი არ არის ის, რომ გაუცხოება გაქვთ უკვე ერთმანეთში. უკვე თქვენთვის უცხოა ეს ადამიანი, ვერ ხვდებით როგორ გიყვართ, ესეც გიკვირთ. ხო. აი როგორ გიყვართ, ესეც გიკვირთ. აი რა კარტი ამოვარდა. აი, მოდის, კი, სიყვარულით, ემოციებით, კი, ემოცია აქვს, ახლა, სიყვარული თქვენ უფრო მეტი გაქვთ ვიდრე ამ ადამიანს, მაგრამ ამ ადამიანს ახლა ემოცია აქვს, კი, რაღაც მომენტში ემოცია აქვს. და ისა რა ქვია, კი. თუმცა ბრძოლა ურთიერთობაში რომელიც აგრესიაში გადაგდით, მე საკუთარ თავთან მეგობრებო და მე ამ აგრესიულ ენერგიას რაში ხარჯავთ? ვინ თავით გადაიშვებით მუშაობაზე, ვინ სახს დაალაგებთ, გადმოყრით და მაინც დაალაგებთ დაალაგებულ სახს, ვინ სადღაც გადიხართ, სხვაზე მიდიხართ თუ რაღაცას აკეთებთ, ისეთ რომ გულს აყოლებთ. ხო, აი ასეა კი. არ გინდათ რომ ამ ყველაფერზე მე იფიქროთ, ინერვიულოთ და ხარჯავთ ენერგიას სხვა რაღაცაში ბოლომდე, უბრალოდ. სულის ამოთქმამდე. ხო. კიდევ ვინ ხართ თქვენ? თქვენ ხართ მზე ადამიანი. თქვენ ხართ ძალა ადამიანები. თქვენ ხართ ის ადამიანები, სადაც არ უნდა შეხვიდეთ, სითბო და სიყვარული შეგაქვთ. თავისუფლება შეგაქვთ, ძალა შეგაქვთ და დასვენება, ანუ თქვენთან ერთად ადამიანი ისვენებს. გაოცებული ვარ. ვინ ხართ თქვენ? თქვენ ხართ ის ადამიანები, ვინც იქეთ თავაზობთ ადამიანებს დახმარებას. ხო, კიდევ ვინ ხართ თქვენ? ვინ ხართ თქვენ? თქვენ ხართ ის ადამიანები, ვინც იქეთ თავაზობთ ადამიანებს დახმარებას. ხო, კიდევ ვინ ხართ თქვენ? გაჭედა ისევ ტელეფონმა მეგობრებო, მაპატიეთ და ვინ ხართ ახლა თქვენ და ის ადამიანები ხართ მეგობრებო, ვინც ხვდებით რომ ჭკუაში მოტყუებულები რჩებით ყოველთვის თქვენ. ხო, ყველაფერს აკეთებთ ყველასთვის, ყველას უქმნით კომფორტს და თქვენ რჩებით მერე მოტყუებულები. აი თქვენი კარტი, ტყუილის კარტი, საკუთარი თავის მოტყუება, ჭკუაში მოტყუება. ხო, არ გეკუთვნით, რაც არ გეკუთვნით, აი იმ სიტუაციაში რჩებით ბოლოს თქვენ. და ამ ყველაფერს აცნობიერებთ გვიან, როცა უკვე ყველაფერი დამთავრებულია. ხო. არა, გაფრენა არ ვაწყობს. გაფრენა არ ვაწყობს, ჩემო კარგო. გაფრენა არ გვაწყობს. კარტი რა არის? ხო, აი. манипуляციებიდან ისე ხართ დაღლილები, ძალა გამოლეულები გაქვთ. გამოლეული ხართ და აი თავმოჭრილები რო იტყვიან, აი იმდენად დამარცხებულები ხართ და აი იმდა ფანტაზიის უნარიც აღარ გაქვთ მეგობრებო. ხო. რასაც მაჩვენებს, იმას ვამბობ ჩემო ძვირფასებო. კიდევ რა? კიდევ ვინ ხართ? ძალიან ბევრი მინდა ვისაუბრო. ეხლა ერიდები შემოთავაზებულ დახმარებებს. აი ფარული მოტივით ვინ რას შემოგთავაზებთ. აი ეს არ გინდათ, აღარ გინდათ უკვე, არაფერი აღარ გინდათ, იმიტომ რომ იცით რომ ტყუილია. აი აფასებთ იცი რას? აი მოკრძალებულ ურთიერთობას, მოკრძალებულ მეგობრობას, აი ძალიან თავაზიანობას, აი ესეთ, აი გულკეთილობას, ყურადღებას აქცევთ აი ესეთ რაღაცებს. დანარჩენებს არაფერს. არ გაინტერესებთ არაფერი სხვა.
უკვე სხვანაირად თქვენთან ვერავინ ვერ მოვა. იმდენი გამოცდილება გაქვთ უკვე მიღებული, რომ ხო სადაც არ იქნება ურთიერთგაგება, დაფასება, პატიმოყვარეობა. ადამიანები, როდესაც არ აფასებენ ერთმანეთს და ერთმანეთის აზრებს, ხედვას, აქციელებს, აი სრული დაუფასებლობა როა. გამორიცხულია, всё. ქურუმი ადამიანების პოზიცია გიკავიათ უკვე. ეს არის სულიერად მაღალ ვიბრაციებში ყოფნა. ხო. ან კარგი სიტყვით და ან არაფრით. აი ასე. ხო, ტყუილებს ვერ აიტანთ. არანაირი ტყუილი. არანაირი, აი ნებისმიერი მიმართულებით ურთიერთობა იქნება თუ ოჯახი იქნება თუ დედმამიშვილობა, აი გამორიცხულია. ხო. ეს ყველაფერი უკვე გავლილი გაქვთ. ტყუილები, აფერისტობა, დანაკარგები, არასრულყოფილება, აი რაღაცნაირი ურთიერთობა, სადაც ყურეთ ამობრუნებულია ცხრიანების თასი, სადაც მხოლოდ დაპირებები იყო, სადაც მხოლოდ სიტყვები იყო. ეს დამთავრდა, კი. იმიტომ რომ აი ადამიანის უმწიფობა რაში მდგომარეობს, უპასუხისმგებლობა პარტნიორიდან. ხო, ადამიანმა რომელმაც ვერ გაბედა და ვერ გადაწყვიტა რა უნდა და ზოგადად ვერ გადაწყვიტა როგორ მოიქცეს და ზოგადად აი რანაირად უნდა მოგექცეთ. თქვენ როგორ გეკადრებათ და გეკუთვნით ის ვერ ხდება ზოგადად. აი პასუხისმგებლად იქცევა ერთი სიტყვით. ხო. აი ესეთია თქვენი პარტნიორი და ეს გულის ტკივილები მოდის აქედან და ამიტომ ხართ ახლა რომ აი აღარ გინდათ უკვე არაფერი. იმან რაც გქონდათ შედეგი არ მოგიტანათ დადებითი. ამიტომ გადაწყვეტეთ რომ შეიცვალოთ, როდესაც პარტნიორი არ იცვლება, შეიცვალოთ უნდა თქვენ. ჩემო ძვირფასებო, აი ნახეთ? თქვენ უკვე იცით. წინასწარ მეტყველები ხართ უკვე. ძალიან კარგად იცით უკვე. ვის როგორ უნდა მოექცეთ, ვინ რისი ღირსია, ვის რა დაუბრუნოთ, ვის რა უნდა გაუკეთოთ. თუ ზოგადად უკვე საკუთარ თავთან ბალანსში მოდიხართ და ეს კიდევ არის წინასწარ მეტყველების ნიჭი. თქვენ იმდენი უკვე გამოიარეთ, უკვე იცით, ვინ რისი გამკეთებელია მეგობრებო. იმდენი დანაკარგები გაქვთ ცხოვრებისეული, რომ უკვე ყველაფერი ძალიან კარგად იცით. ეს თქვენ რვიანების თასები აღარ გინდათ. დაამთავრეთ, მიდიხართ აქედან წახვედით, აი, წახვედით. რვიანები არა, ცხრიანები და ათიანები, ან ყველაფერი ან არაფერი. всё. და აი ეს არის ზუსტად. ხო, აი კიდევ გამიჭედა ეკრანმა და აი ზუსტად იმას ვამბობდი, რომ აი ეს არის ის ზუსტად რომ ახალი ცხოვრების დასაწყისი, ახალი წიგნიდან, ახალი ფურცლიდან, აი ახალი წიგნის გადაშლა. ხო. აი ასე ჩემო კარგო. კარგებო? ამიტომ აი ესეთია თქვენი დახასიათება, არც ისე მოკლე და არც ისეთი გრძელი, მაგრამ სრულყოფილი მევფიქრობ. ხო, რომ აი ესეთები ხართ უკვე გაწონასწორებული საკუთარ თავის ბალანსში. აღარ გინდათ უკვე სხვისი არაფერი არ გაინტერესებთ. ვინ რას იტყვის, ვინ რას ფიქრობს, ვინ რას მოქმედებს, ვის სად უნდა, ვისთან უნდა, როგორ უნდა, ვის რა აცვია, ვინ რა ჭამავს, всё. თქვენთან ეს უკვე აღარ მოქმედებს. დამთავრდა. მორჩა კინო წაი სახშიო ასე უთხარით ყველაფერს. კი ბატონო. მოკლედ ჩემო ძვირფასებო, ვინც ახლა შემოგვიერთით, მოგესალმებით ყველას. უღრმესი მადლობა ყველას, მომიტევეთ ეს დაგვიანება ძალიან ცუდად ვიყავი. ძალიან დიდი გაუგებრობა მქონდა ზოგადად. რაღაც სიტუაცია მქონდა ისეთი, რომ მოდი ასე ვიტყვი, მოუკვდი, მაგრამ არ მოუკვდი და მე არც არასოდეს მოუკვდები სამაგისოდ. ხო, ამიტომ მეც ერთდროულად ზოგადად გავდივა ტრანსფორმაციას. აი მეგობრებო, აი ამდენი პრობლემების შემდეგ, ამდენი ტანჯვის შემდეგ, ამდენი რთული გზების გავლა ცხოვრებისეული პრობლემების.
პრობლემები, რომლებიც კიდევ გადის ემოციაზე. აი ემოციური პრობლემები, ხო? აი რაც გქონდათ. აი ეს ყველაფერი იყო იმისთვის საჭირო, რომ აი აქამდე მოსულიყავით. ხო, აი სადამდე მიდიხართ, სად მიგიყვანათ ამ რთულმა გზამ, ამ პრობლემებმა, ამ ღელვამ, ამ შფოთვებმა, ამ ყველაფერმა დაბნეულობამ, ნერვიულობამ, მცდელობამ, ტანჯვამ, წამებამ, სადამდე მიგიყვანათ, სადამდე მიყავხართ ზოგადად, აი აქამდე. აი ეს ეხლა ეს დრო მოდის თქვენთან, აი ზუსტად ეს მოდის ამ თვეში, რომ აი ესე მოგართმევენ ლანგრით სიყვარულს, ემოციას, ურთიერთობას, ეს იქნება თქვენი. კითხვა პასუხები არ მაქვს მეგობრებო და არ მექნება, იცოდეთ რომ არ მექნება. ხო, აი ეს აი აქამდე უნდა მოსულიყავით და აი ესაა ზუსტად მოსული. ხო, აი ამოვარდნილი ორი კარტი. მოკლედ ჩემო ძვირფასებო, ეს ორი კარტი და ქვემოდან კიდე ნახეთ რა კარტი იყო, გადავჩეხე და მაინც, აი. აბატონო თქვენი სიმშვიდე და გაწონასწორებულობა. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ესეთი იყო თქვენი ენერგიების ამოკითხვა, თუნდაც დახასიათება და მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მრავალჯერ ყველას, უღრმესი მადლობა ყველას, როდესაც შევძლებთ თქვენს გვერდით მიგულეთ, მეგობრებო, მართლაც, ნამდვილად, ყოველთვის კარგ ხასიათზე ვდგები თქვენთან ერთად მეც, ასე რომ მეც მავიწყდება საკუთარი პრობლემები, როდესაც თქვენთან ერთად ვარ გარწმუნებთ. მე მგონი მეტყობა ხმაშიც. კი. მე მგონი ხმაშიც მეტყობა, რომ უკეთესად ვარ თქვენთან და კარგად ვარ. ასე რომ დავიწყოთ ახლა ჩვენი დღევანდელი თემა. ივლისი. რა შემოვა ივლისში? რა შეიცვლება უკეთესობისკენ და ყველაფერი რასაც გვეტყვის. და დავიწყოთ. აბა რითი დავიწყოთ? როგორ დაიწყება ხვალინდელი დღე? გამგზავრებით. ნერვიულობის შემდეგ გამარჯვებით, დასასრულით. აბატონო, ხვალინდელი დღე იქნება დასასრული, წარსული ცხოვრების და რა თქმა უნდა, მეგობრებო. რაც დარჩება მოგონებებში, წარსული დარჩება მოგონებებში. კიდევ. ხო, აი, ზუსტად. პრობლემების დასასრული. იმ პრობლემების დასასრული და დამარცხების დასასრული. დამთავრდა წარსული მეგობრებო. თული ცხოვრება დამთავრდა, აი რა ამოვარდა. აი ეს ის კარტია ზუსტად რაც მე მიყვარს. ქურუმი ადამიანის პოზიცია. მოკრძალებული ხვალინდელი დღე ხვალიდან დაიწყება ისეთი დღეები, სადაც იქნებით ძალიან მოკრძალებული თავაზიანობით, გულკეთილობით, ყურადღებით. შეიძლება ეს ერთ-ერთ გაფრთხილებადაც ჩათვალეთ, რომ აი ესე მოიქცეთ საკუთარ თავს, დადგეთ სარკის წინ და საკუთარ თავს უთხრათ, რომ აი მე ესეთი ლმობიერი ვიქნები ხო, რაღაც მოუხშირა გაჭედვებმა ტელეფონის მეგობრებო, ასე რომ არ ინერვიულოთ და საკუთარ თავს სარკის წინ უთხრათ, რომ აი მეც აღარ აწყენინებთ, ასე აღარ გაიმეტებთ საკუთარ თავს, ყოველთვის პირველ ადგილზე დააყენებთ თქვენ თავს. მეგობრებო, ყველაფერს, რასაც დაპირდებით, აუსრულებთ საკუთარ თავს, საკუთარ ბავშვს, შინაგან მეს, ასე ამოვნებთ პირველი, ხო. და ასე იქნება ყოველთვის. კიდევ, აი, სტაბილურად იქნებით საკუთარ ცხოვრებაში ყოველთვის. თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ იყოთ სტაბილურად საკუთარ ცხოვრებაში და აი, ეხლაც ესე იქნება მეგობრებო, თქვენ სტაბილურობას დაიბრუნებთ. ფუფუნება ადამიანი, რომელიც ფუფუნებაში ცხოვრობს საკუთარი ფინანსებით, საკუთარი მზრუნველობით. ამ ადამიანს არავისი არ ჭირდება არაფერი სხვისი. ამას თავისით შეუძლია საკუთარ თავს ასე ამოვნოს. აი ეს ხართ თქვენ. ყავაზე შეგიძლიათ წახვიდეთ თქვენ თვითონვე, პაიმანი მოუწყოთ საკუთარ თავს, ესე შეგიძლიათ, იმოგზაუროთ შეგიძლიათ. აი, ყველაფერი შეგიძლიათ თქვენ თვითონ საკუთარი თავისთვის და აი, აბატონო, შეგიძლიათ ასე ამოვნოთ საკუთარი თავი, ჯერ პირველ რიგში საკუთარი თავი მეგობრებო. სანამ ამას არ ისწავლით, არაფერი გამოგივათ იცოდეთ. ხო. არაფერი გამოგივათ.
და კიდევ მინდა გასწავლოთ ერთი სიტყვა. ხშირად ვამბობ და კიდევ გავიმეორებ. უნდა ისწავლოთ არას თქმა. არა და всё, მორჩა. არ მინდა, არა. სამი ბგერა, მხოლოდ. რაც არ მინდა. არ მინდა, ის იქნება არა. ხო, ამ თვეში შეიცვლება თქვენი ცვალებადი ხასიათები. ანუ თუ გქონდათ ცვალებადი ხასიათი, მეგობრებო, გეუბნებით სტაბილურობაში გადახვალთ, დამშვიდდებით. ხო. ტყუილები დამთავრდა. აი ღალატი დამთავრდა. ყველაფრის შეცვლა. ჩხუბი დამთავრდა, ეს ყველაფერი დამთავრდა, მეგობრებო. ხო, ეს ცუდი ფიქრები, ცუდი საქციელები ადამიანებიდან. თუნდაც პარტნიორიდან დამთავრდა. უყურეთ, ერთი სასიხარულო ამბავი. თქვენ ცხოვრებაში შემოდის გამოცდილი ადამიანი, მამაკაცებო, თქვენ თუ მიყურებთ, არ აქვს მნიშვნელობა ვინ მიყურებს. ხო. თქვენ ცხოვრებაში შემოდის გამოცდილი ადამიანი, გონივრული ადამიანი, რომელიც დაგეხმარებათ ფინანსურად, ადამიანი, რომელიც არის თქვენნაირი. აი უყურეთ, ეხლა მინდა გაჩვენოთ. აი ბატონო. აი მეგობრებო. იმედია ხედავთ, აი შუქი უნათებს. იმედია ხედავთ. მონეტების მეფე, მონეტების დედოფალი. თქვენ ცხოვრებაში შემოდის ზუსტად თქვენნაირი ადამიანი. ან უკვე არის ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში. უბრალოდ შეიძლება ვერ ხვდებოდეთ, ეხლა ვიზე ვამბობ მე. გონივრული თქვენნაირი, სტაბილურობის მოყვარული თქვენნაირი და ზუსტად თქვენნაირი ადამიანი. აი, წყალში ამომიხვედით. აი ივლისში, ამ თვეში. კიდევ შემოდის და რა ამ ადამიანიდან რას უნდა ელოდეთ? რას უნდა ელოდოთ ამ ადამიანიდან? უნდა ამოვიღო კიდევ და მე წავიკითხავ. რას უნდა ელოდოთ ამ ადამიანიდან? თქვენ იცნობთ ამ ადამიანს. თქვენ ამ ადამიანს იცნობთ. სავარაუდოდ უყურეთ ეხლა. კი, ეს წარსულია, როგორც ჩანს, მომიტევეთ, მაგრამ წარსულია. იმიტომ რომ გითვალთვალებთ, შეიძლება ბევრთან წარსული იყოს და ერთეულებთან ახალი იყოს, მაგრამ რატომ ფიქრობ, რომ ეს შეიძლება იყოს წარსული და იმიტომ რომ ამ ადამიანიდან გულისწყენა გაქვთ რაღაცა წარსულში, დანაკარგები გაქვთ. ამ ადამიანზე ძალიან ისეთი ცუდი ფიქრები გაწუხებდათ, ძალიან ისეთი ურთიერთობა იყო და დასრულდა ეს ურთიერთობა რაღაც მომენტში, წარსულში. ეს ადამიანი გითვალთვალებდა და ეს ადამიანი მოდის მეგობრებო, ნუ რა ვქნა? მომიტევეთ, მაგრამ 4 წლის მერე დაბრუნდა ჩემთან და რა გამორიცხული რომ აი ზუსტად ესეთი სიტუაცია იყოს თქვენთანაც, რომ აი ზუსტად ეს ადამიანი არის ის, ვინც გითვალთვალებდათ და გითვალთვალებთ კიდევ და კიდევ 100 წელი გითვალთვალებთ მეგობრებო და მოდის თქვენთან. კი, სტაბილურობით სხვათა შორის. ბატონო, დასასრული და დასაწყისი ახალი კოშკი. ხა თქვენ ამ ადამიანს ელოდებოდით. ნუ რა ვქნა, აი ეხლა ესეთია, ეს ხო, ნუ ეხლა ეს სიტუაცია. მე ეხლა იმას არ გეუბნებით, რომ თქვენ ამ ადამიანს აირჩევთ და გინდათ თუ არ გინდათ ამასთან იცხოვრებთ. უბრალოდ ეს ადამიანი მოდის ბრუნდება სტაბილურობისთვის. თუ კი თქვენ აქამდე ელოდებოდით, კი ბატონო, ელოდებოდით და მოდის. ეხლა ვკითხოთ, როგორ განვითარდება მოვლენები ივლისში, ამ თვეში ამ ადამიანთან. რისთვის მოდის? ბატონო, მისი ჭირი მე. მისი ჭირი მე მეგობრებო. ამ ადამიანს სახელი გაუტყდა, თუ თავი გაუტყდა, არ ვიცი მეგობრებო. ისე ნათქვამია სახელის გატეხვას თავის გატეხვა ჯობია ვეტყობა, ორივე გაუტყდა მეგობრებო. გატეხილშია რო იტყვიან ჟარგონულად. ხო. ვიცინებ, აი როგორ კარგ ხასიათზე ვდგები. კუცურა. მოკუცურდება მეგობრებო, ეხლა თქვენ რა გონიათ, ესე შეუძლია ადამიანებს წასვლა, კარის გახრვა და წასვლა ჩვენი ცხოვრებიდან? არა, მოდის. ეხლა რამდენად მიიღებთ ეს თქვენი გადასაწყვეტია, მე არ ვიცი, მაგრამ კი, მოდის, ვისაც ელოდებოდით, ზუსტად ის მოდის.
ვინც გატყუებდათ, ვინც ორ პირობას იჩენდა თქვენთან, ვინც არჩევანი გააკეთა არასწორი და ეხლა მოდის თქვენთან არჩევნით. შემოაბრუნა არჩევანი მეგობრებო. აქამდე თუ არასწორი არჩევანი გააკეთა, ცუდი არჩევანი გააკეთა, ეხლა სწორ არჩევანს გააკეთებს თქვენზე, თვითონ ასე ფიქრობს, რომ ხო, ნუ შეცდომა ვის არ მოსვლია. ბატონო. სასაცილოა სატირალი რომ არ იყოს, დავიმახსოვრე ძლის, გავიხსენე მეგობრებო, ეს გამოთქმა, ხო. აი თქვენ კი ელოდებით. აი, ეხლა კიდევ ბოლოს თქვენ რა ამ დროს? ხო, თქვენ ახლა ამბობთ, რომ რად გიღირთ ეს ყველაფერი, ეს გადაყრილი დრო, დაკარგული დრო, აი რისთვის ელოდით ამ ადამიანს, ხო? შეიძლება ამას ფიქრობდით. ეხლა იმიტომ რომ თქვენ ელოდით იყო დრო და ელოდებოდით და გინდოდათ, მაგრამ ეხლა როდესაც აღარ გინდათ, მაშინ ზოგადად როდესაც აღარ გვინდა, მაშინ ხდება ის, რაც გვინდოდა ადრე. მაშინ გვინდოდა და ეხლა აღარ გვინდა. ხო. და ეხლა ფიქრობთ, აი რაში მჭირდება ხა რომ მოვიდეს? აი რა უნდა ეხლა რომ მოდის? რაში მჭირდება ეხლა მე? ეს რაში მჭირდება ეხლა მე? ეს მჭირდება დედოფალს. ხო, ეხლა მე დედოფალს ეხლა მჭირდება ეს თასების პაჟი ეხლა. სად პაჟი და სად დედოფალი, ხო, მეგობრებო? აი სად? აი სად ეხლა დედოფალი და სად პაჟი? ხო. აი გინდათ, რაში გჭირდებათ ახლა ეს ადამიანი? ამ ადამიანის გამოჩენა, თუნდაც მეგობრებო, თქვენ უკვე ბედნიერებას აღარ განიჭერებთ, საქმეც მაგაშია. არა. აი, ზუსტად რა აწერი ამ კარტს. ბედნიერება, რომელიც აი სიმდიდრე, რომელსაც ბედნიერება არ მოაქვს, ანუ სურვილი, რომელიც თქვენ უკვე რეაქცია არ გაქვთ ამ ადამიანის მოსვლაზე. არა, არ გაქვთ. არ გაქვთ, ეხლა როგორც მე დღეს არ მქონდა რეაქცია მის გამოჩენაზე სასიკეთოდ, ისევე თქვენ აღარ გინდათ უკვე აი ის ძველის დაბრუნება აღარ გინდათ. აი აღარ გინდათ წარსულში დაბრუნება. იმდენად უკვე ამ ადამიანმა გაგიფუჭათ თქვენ წარმოდგენა საკუთარ თავზე, მის თავზე, ხო? უკვე იმდენად ყველანაირი ხერხი გამოიყენა, აი აქამდე მოსასვლელად. იმდენად გააფუჭა უკვე ყველაფერი, რომ აღარ გინდათ ამ ყველაფრის გამოსავალს ეძებთ, აქედან წასასვლელს ეძებთ. ხო, მაგრამ ეს ადამიანი მოდის აი რითი შეთავაზებებით. მოდის რომ დაისვენოს თქვენთან, აი თქვენ ხო გეუბნებთ, თქვენ დახასიათება იმედია გახსოვთ, რომ თქვენთან მოსული ადამიანი ისვენებს. თქვენგან ენერგია მიაქვთ, ივსება ენერგიით, ენერგიის წყარო ხართ თქვენ, სასიცოცხლო ენერგიის. ხო, ეს მან ძალიან კარგად იცის. მეგობრებო, всё. ორჩა კინო წევედი სახში. ხო, ტყუილები. აი ეს სხვა ბავია უკვე. ხო, მოდის მეგობრებო, იმიტომ მოდის რომ თქვენთან ერთად ეს ადამიანი ბედნიერია. თქვენ ავსებთ ადამიანს, მზე ათბობს, ასხივებს, თქვენ ხართ მზე, რომელიც ათბობს და ასხივებს. და ეს აკლია ამ ადამიანს, იმიტომ რომ ეს ზღვაზე უნდა ახლა წასვლა და სვენება უნდა მეგობრებო და მზე არა აქვს. უმზეოთ ვერ წავა, ხო? საგარის მისაღებად. ხო, ამიტომ ხო. რატომაც არა? ხო, რა თქმა უნდა, აბა. ვინც ჩემი თავის ფასი არ იცის, მე პირადად აი მაგალითად მე მეგობრებო, ვინც ჩემი ფასი არ იცის, მე იქ არ ვჩერდები. ამ ყველაფერს ხდება ჩემი წასვლით. მე რომ წავალ და დავტოვებ, რომ დამკარგავს, მე ხდება. ხო. ხო და მე მიხვდეს რა პრობლემაა? არანაირი პრობლემა არაა. მაგ ბედნიერებას ვანიჭებ ადამიანებს მე. კი. უენოთ თან, გონია რამეს ვაკეთებ? არა. არ დავანახებ ჩემს რემს. არა. მე მოვკვდები ჩემთვის და მას არ დავანახებ ჩემს რემს. ხო და მე 2-3 დღე შეიძლება ვიყო ცუდად და მე-4 დღეს, მე-5 დღეს ფეხზე ვდგავარ, თითქოს არაფერი ყოფილა. ხო. მოკლედ.
მოკლედ მოდის ადამიანი ივლისში. სხვა რაღაცები მინდოდა მელაპარაკა, მაგრამ მისაუბრა, მაგრამ მოდის და რა ვქნა ახლა? ხო, რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ბევრი ელოდება. ბევრი მაინც მიიღებს. ეხლა მინდა ვკითხო. მიიღებთ თქვენ? აი, ვინ მიიღებთ? ვინ მიიღებს? არა, ბევრი დაასრულებს. სამკუთხედები. დაასრულებს და ეს იქნება გამარჯვების აღნიშვნა. აღნიშნავთ მე ამ ყველაფერს. თქვენ უკვე всё. გადაჭერით უკვე. ხო, არა, აღარ გინდათ უკვე. всё, აღარ გინდათ. ერიდებით მისგან დახმარებას, მოსვლას, უკვე ემალებით ამ ადამიანს. იმალებით უკვე, ემალებით გაურბიხართ უკვე. всё. დამთავრდა კინო. კინო დამთავრდა. კარგით. მოკლედ, ჩემოც ვიფასებო, ძალიან ისეთი სურათია ივლისში. კიდევ რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში? კიდევ რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში? კიდევ შემოდის ადამიანი, ეხლა სხვა, რომელიც თქვენ გამო იბრძოლებს. აბატონო. ერთი სიტყვით და ორი გაგებით. აი, ადამიანი, ფორმიანი, რაღაც ფორმასთან დაკავშირებული ადამიანი შეიძლება იყოს დაცვის თანამშრომელი, ადვოკატი, მილიცია, პოლიცია, ბარმენი, მენეჯერი და ხო, ანუ ხვდებით რაღაცა ფორმასთან დაკავშირებული, რომელიც იბრძოლებს თქვენ გამო ყოველთვის. კიდევ კიდევ ხო, აი ნახეთ. აი ეს ადამიანი გამოგიყვანთ ამ ტყუილებიდან. ამ მოტყუების პოზიციიდან, ამ გაუგებრობიდან, ამ სკანდალებიდან, ამ უპატიოსნო თამაშიდან, ამ გულის გატეხვებიდან გამოგიყვანთ და ნახეთ სად მიდიხართ? ათიანების მონეტა, ოჯახი, მემკვიდრეობა, ახალი ამბები, ოჯახური სიმდიდრე, სულიერად სიძლიერე, აი ყველაფერი ოჯახთან დაკავშირებით, ყველაფერი აბსოლუტურად. ფინანსებიც კი. ხო. ზუსტად. აი ესეთი უნდა იყოს კაცი. ასაკს არ აქვს მნიშვნელობა. დღეს. ხო, რა თქმა უნდა. მეც მივესალმები. ადამიანმა იცის. ვისთვის უნდა იბრძოლოს. ესეთი ადამიანი შემოვა თქვენ ცხოვრებაში. კიდევ ივლისში ამ თვეში მეგობრებო. ბატონო. მოსულია, მეგობრებო, კარები ღია გაქვთ? ძალიან მხარბეჭიანი, აი კუნთებიანი, ძალიან ისეთი სასიამოვნო გარეგნობის მამაკაცი ადამიანი, ქალბატონი, ვინც მიყურებთ, არ აქვს მნიშვნელობა. ძალიან სექსუალური, ძალიან ენერგიული, ძალიან მიმზიდველი, მომხიბვლელი. თუ მამაკაცები მიყურებთ, ძალიან ისეთ ქალბატონს გაიცნობთ, ულამაზეს, უძლიერეს, თვალს რო ვერ მოწყვითავთ, აი ისეთებს მამაკაცებო. ხო. თუ ქალბატონები მიყურებთ, ასევე თქვენს. ძალიან სექსუალური იქნება თქვენი პარტნიორი, ამ ადამიანს ეყოლება მანქანა, ძალიან იქნება აი ხო რა, აი კვერთხების რაინდი. აჟი არა, მეგობრებო. აჟი არა. რაინდი. ხო. ბევრთან შეიძლება გათამაშდეს შავგრემანიც. ოდნავ ჭაღარანარევი. თუ მამაკაცები მიყურებთ თქვენს ქალბატონს, თქვენს მომავალ ქალბატონს, ექნება თმა შეღებილი. თუ შავი ქონდა, ქერა ექნება, თუ ქერა ქონდა, შავი ექნება. რაღაც ასე. ასეთი შტაბეჭდილება მჩება, კი. ადამიანი შეიძლება ხო, აი მოვედი ისე მეგობრებო.
ანუ ეყვარება მოგზაურობა ამ ადამიანს. შეიძლება იყოს ტურისტიც, შეიძლება იყოს თუ თქვენ ხართ ემიგრაციაში გაიცნობთ. აი რაღაც ასეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ეს ადამიანი ხშირად იცვლის ადგილსამყოფელს. რაღაც გზაზეა და შეიძლება მგზავრობის დროს გაიცნოთ ესეთი ადამიანი. კი, რაღაც ტრანსპორტში. ხო, რაღაცა ასეთი შთაბეჭდილება მრჩება. რა კარტია მოbrunდა? და ვნახო რა კარტია მოbrunდა. მაგრამ თქვენ გაგიჭირდებათ გადაწყვეტილების მიღება. რატომ? ხო, რატომაც უკვე ვიცით. რატომ და? იმიტომ რომ დობა არ გაქვთ ადამიანების. ხო. მარტო ხართ, თქვენ ეხლა ხართ მარტო, თქვენ არავინ არ გყავთ, მარტო ხელა ადამიანი. თქვენ ხართ ეხლა მარტო და გინდა თქვენი ცხოვრება შეცვალოთ რადიკალურად. კი, სურვილი ერთი გაქვთ, მაგრამ უკვე თავდაჯერებულობა აღარ გაქვთ, მეგობრებო. იმდენი ნერვიულობა გაქვთ გავლილი, რომ არ გჯერავთ, თუმცა სურვილი გაქვთ. კი, მეგობრებო. კი, ელოდეთ ესეთ ადამიანს. შიშს მაინც დაძლებთ თქვენ ისეთები ხართ, უკვე შიშს მაინც დაძლებთ, კი. კი ბატონო, ბევრი მაინც ძველისკენ გაიხედება, მაგრამ ძალიან ბევრი შემთხვევაში ახალი პარტნიორი მოდის. ეს არის ახალი ურთიერთობა, უფლიდან ბოძებული ურთიერთობა, რომელიც დამთავრდება ნიშნობით და ქორწინებით, კი. კიდევ ივლისში ჩაიყრება საფუძველი, კი მეგობრებო. კი, მოილაპარაკებთ. ეს იქნება ისეთი ურთიერთობა, სადაც გექნებათ ყოველთვის მოლაპარაკება პარტნიორთან, ანუ ყოველთვის იქნებით კონტაქტზე, ურთიერთობაში ერთმანეთის აზრს გაითვალისწინებთ, ყველანაირ სირთულეებს გადალახავთ მოლაპარაკებებით. კი ბატონო. და კი. დანაკარგები, კი, ანუ უყურეთ, არასრულყოფილების შეგრძნება აღარ გექნებათ. ანუ წავა თქვენგან აი ის დანაკარგების შეგრძნება, მარტოობის შეგრძნება. ხო, აი ხართ ურთიერთობაში და აი რო ვერ გრძნობთ თავს პარტნიორთან, ეს დამთავრდება, იმიტომ რომ ქურუმი ადამიანის კარტი ამოვიდა მასთან ერთად და ეს იმას ნიშნავს, რომ ახალი ცხოვრება იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ეტაპი, ახალი ყველაფერი ისე არ იქნება, როგორც ადრე, სულ სხვანაირად მეგობრებო. ხო. კიდევ რა შემოდის ივლისში? გამარჯვება. იმ პრობლემებზე, იმ სირთულეებზე, იმ აი მომიტევეთ და ბალოტი რო იყო თქვენი ცხოვრება, ბალოტად გადაქცეული, გაუმდინარე წყალი ბალოტი, აი იმაზე იმარჯვებთ. კი. კი, აი გეუბნებით. ავადმყოფური სიტუაცია და манипуляციები მთავრდება. აი ამ ყველაფერს თქვენ თვითონვე ასრულებთ. უარს ამბობთ ამ ყველაფერს და манипуляციები მთავრდება. აი ამ ყველაფერს თქვენ თვითონვე ასრულებთ. უარს ამბობთ ამ ყველაფერზე. და დაისვენებთ ამით თქვენ. ივლისიდან ამ თვიდან უკვე დაისვენებთ. ამოისვენებთ მეგობრებო. კიდევ რა? სტაბილურობას იგრძნობთ. სტაბილურობას იგრძნობთ იმ ყველაფრიდან, რაშიც იყავით ფანტაზიებში, ილუზიებში, ტყუილებში, არასტაბილურობაში. ნახეთ სამყაროზე რო ცოტა წმენა დაკარგული გქონდათ, რომ აი როდის დამთავრდება ეს არ მეკუთვნის, აი უფალო არ მეკუთვნის და რატომ ვიტანჯები, აი ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი მეგობრებო არის სულიერ სიღარიბესთან დაკავშირებული და ეს ყველაფერი დამთავრდება. აი ეს ყველაფერი დამთავრდება. ან უკვე დამთავრებულია, კი? всё, დამთავრებულია მეგობრებო. ჭორიკნები
ჭორიკნობა, ცუდი ადამიანების ენის მიტან-მოტანები, პრობლემები, აი ეს გიქმნიდათ ყველანაირ პრობლემას მეგობრებო. ეს იყო რო თქვენს ოცნებებზე და იდეებზე და სურვილებზე უარს ამბობდით კიდე ბევრი თქვენთაგანი და ეს გეგონათ თქვენ აუხდენელი ოცნება. თქვენ ძალიან ბევრი ოცნებები გაქვთ, ძალიან ბევრი მიზნები გაქვთ და რწმენა გქონდათ უკვე დაკარგული. არა მეგობრებო, ასე არ შეიძლება. ხო, ეს ყველაფერი უკვე მეგობრებამ დაამთავრდა. თქვენ მიხვდით უკვე, სად იყო ძაღლის თავი დამარხული. კარგ დროს მიხვდით უკვე. ეს თუ ადამიანებს შეეხება ხო მით უმეტეს. იმიტომ რომ თქვენ იცით რომ არ გეკუთვნოდათ ეს ყველაფერი სხვისგან. თქვენ არ ხართ ის ადამიანები, ვისაც ეკუთვნით ასე მოქცევა ადამიანებისგან. ყველა რო გატყუებდათ, ყველას რო გჯეროდათ. ხო, აი. აბატონო, დამთავრდა ეს. დამთავრდა მეგობრებო. დამთავრდა. ეს იყო შეცდომები. შეცდომები დამთავრდა. ხო, აი ნახეთ ახლა ქვემოდან რა მოვიდა. ოჯახი. დამთავრდა ის ოჯახი, სადაც იყო უსამართლობა. დამთავრდა ის ურთიერთობა, სადაც იყო ტყუილები. დამთავრდა და ეს თქვენ დაამთავრეთ. ხო. დამთავრდა უსამართლობა ერთი სიტყვით. კიდე. აი, გადიხართ ამ ყველაფრიდან. აუ ზოგჯერ რა სჭირს ამ ჩემს ტელეფონს არ ვიცი მეგობრებო. გადიხართ ამ ყველაფრიდან, ამ სტრესიდან გადიხართ. გამგაუგებრობიდან გადიხართ. ამ ადამიანების აღმართული ბარიერებიდან გადიხართ მეგობრებო. მოკლედ ციხიდან გადიხართო რო იტყვიან. იქნებ ბევრი მართლაც მასე ცხოვრობდა მეგობრებო ციხეში იყო და გადიხართ ამ ყველაფრიდან თქვენ. თუ კი ვინმეზე გაქვთ ჩაფიქრებული კიდე ხო, საერთოდ გადის. გადის ამ სიტუაციიდან თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი გადის. თუ კი საკუთარ თავზე ჩაიფიქრეთ ხო საერთოდ. ხო, გადიხართ. აი ეს ადამიანი რა, ერთი წუთით. თქვენ ცხოვრებაში მიდის ის ადამიანი. აქ უკვე ორი ვარიანტია ახლა აქ. თქვენ ცხოვრებაში მიდის ის ადამიანი, ვინც ესე ხმლებით გებრძოლებოდათ. მეგობრებო, ვინც ჯიბრში გიჯდათ, ადამიანი, რომელიც არის მარტო ხელა. ამ ადამიანს შურდა თქვენი, ეს ადამიანი მიდის თქვენი ცხოვრებიდან. და თქვენ იკავებთ ძალას, თქვენ იბრუნებთ ძალას, თქვენ ძალას, თქვენ სტაბილურობას, თქვენს მოქმედებას, თქვენს რეალიზებას, თქვენს ყველაფერს იბრუნებთ თქვენს. და ამბობთ რომ აი დრო ყველაფრის მკურნალია და მე ვარ ძლიერი. თქვენ მართლაც ძლიერები ხართ, ასე რომ ვერაფერი მოგერევათ თქვენ ვერასდროს. თქვენ თუ არ იცით საკუთარი თავის ფასი, მე გეტყვით რომ თქვენ ვერავინ და ვერაფერმა ვერ მოგერიათ და ვერც მოგერევათ მეგობრებო. ხო, ასე რომ კი. ხედავთ ხო? აი თქვენ ცხოვრებაში კიდევ თუ კი ახლა გქონდათ ჩაფიქრებული, თქვათ მეუღლესე, ქალბატონებო, თუ კი გქონდათ თქვენ პარტნიორზე, რომელიც არის თქვენი ქმარი, მეორე ნახევარი. ეს ადამიანი ახალ შესაძლებლობებს მოძებნის, გამონახავს სპეციალურად და მოვა თქვენამდე. კი, უპასუხისმგებლობით იქცევა შეიძლება, მაგრამ მაინც მოვა თქვენთან. აი ამ უპასუხისმგებლობით დაბრუნდება თქვენთან. აი როგორც გინდათ ისე გაიგეთ ახლა ეს ყველაფერი. ოფიციალურად დაბრუნდება თქვენთან. თუ წასული იყო, თუ
თქვენგან ოფიციალურად დაბრუნდება თქვენთან. კი. თუმცა დააკვირდით ამ ადამიანს. პასუხისმგებლობით მოდის თუ უპასუხისმგებლობით მოდის, რა თქმა უნდა და დააკვირდით უბრალოდ იმას, რომ აი იგივე წრეზე სიარული არ მოგიწიოთ. სულელის არკანი. ხო, ბრძოლა, იბრძოლებს ეს ადამიანი, კი, თავისი სულელური საქციელებით იბრძოლებს, კი, მაგრამ თქვენი გადასაწყვეტი იქნება, მიიღებთ თუ არა. ზოგადად არალოგიკური საქციელები ექნება ამ ადამიანს, კი, აყურეთ. ეს არის ეგოისტი ადამიანი, საკუთარ თავზე შეყვარებული ადამიანი, რომელსაც როცა უნდა მოვა, როცა უნდა წავა. ხო, ანუ ამას ვამბობ, ეხლა იმ შემთხვევაში თუ კი თქვენი აი ოფიციალური პარტნიორი, ანუ თუ კი დაოჯახებული ხართ ამ ადამიანთან, ქორწინებაში თუ კი იმყოფებით, ესეთ ადამიანზე ვსაუბრობ, მეგობრებო. ამ წუთას. ხო, ეს რატომღაც თulis, რომ როცა უნდა მოვა, როცა უნდა წავა. მესამე პირები მშობლებიც არიან ზოგადად, ჩემო კარგო და ესეც შეიძლება იყოს, აი ეს შურიანი ბოღმიანი ადამიანი, ანუ ეს მიდის თქვენი ცხოვრებიდან, კი. ეს არის ერთი ორი არის მესამე პირები, შეიძლება იყოს ადამიანიც, მეგობრებიც და შეიძლება იყოს მშობლებიც, არ გამოვიცხავ. ხო. ამიტომ კარგად დააკვირდით, ჩემო ძვირფასებო, გიღირთ თუ არა ისევ მერე რა რო ქმარია. ამ ქმართან დაბრუნება, ესეთ ქმართან დაბრუნება შეიძლება დააკვირდით, გიღირთ. ქმარი ან ცოლი, აი მომიტევეთ ხა ისეთი ქმარი და ცოლი. თქვენი მეორე ნახევარი, ვინც მიყურებთ ახლა. თუ კი ამ ადამიანთან ქორწინებაში იმყოფებით, აი, რამდენად გიღირთ იგივე სიტუაციაში შეცურვა. აქ მე უფრო ურთიერთობის გაწყვეტას ვფიქრობ. ხედავ. ხო, ნახეთ, აი როგორ ხართ ახლა თქვენ. ხო, მომიტევეთ ახლა მეგობრებო, აი ნახეთ ახლა როგორ ხართ თქვენ. ხო, და აი ისევ გინდათ რომ ფეხზე დადგეთ, მეგობრებო. ყველაფერს აკეთებთ იმისთვის, აქამდე გაგიკეთებიათ იმდენი რაღაცა, რომ აი როგორღაც ფეხზე დამდგარიყავით, ხო? რაღაც გადაგელახათ, აი ეს რთული პერიოდი. ხო, ცუდი წინათ გრძნობით ყოველთვის. ამიტომ კარგად დააკვირდით, მეგობრებო, ზოგადად ყოველთვის კარგად დააკვირდით. ვინც ბრუნდება თქვენ ცხოვრებაში, რატომ ბრუნდება, რა უნდა ამ ადამიანს და საქციელებს დააკვირდით. თუნდაც ვინც შემოვა ახალი პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში, იმათაც დააკვირდით, მეგობრებო. მოერგეთ დამკვირვებლის როლი და ზოგადად ნუ რაფერ იმედებს ნუ დაამყარებთ ამ ადამიანებზე, ვინც მოდის, ვინც მიდის, ვინც იყო და ბრუნდება, რა აქვს მნიშვნელობა, რა კატეგორიის ადამიანთან გექნებათ საქმე, ხო? აი, ზოგადად საქციელებს დააკვირდით და აი ქმედებებს. ხო, თქვენ გამო რას გააკეთებს ეს ადამიანი? როგორ მოდის, როგორ მიდის, როგორ იქცევა? რას აკეთებს თქვენ გამო? რაზე წამსვლელია თქვენ გამო? ყველაფერს ძალიან კარგად დააკვირდეთ და მოერგეთ დამკვირვებლის როლი, მეგობრებო. მე ხო არ გეუბნებით იმას, რომ ვინმეს უარი უთხარით, ხელი კრათ. არა, ხელი არ კრათ. მაგრამ ხო იმედია ხვდებით, რასაც ვამბობ. მოკლედ ესეთი იყო ჩემი ტაროს დასტით დღევანდელი ჩვენი საჯარო ლაივი. ძალიან მიყვარს ეს დასტა. ძალიან დიდი ძალა აქვს, როდესაც ვიკავებ ხელში, მეგობრებო. ენერგია აქვს ძალიან კარგი. და ზოგადად კარტები არასოდეს არ ტყუიან. არასოდეს. ეს მეგონა ერთ დროს თქვენსავით რომ რაღაცებს ტყუილობენ, რაღაცებს მატყუებენ. მე კარგახანია უსმენს ხვის გაშლებსაც. ძალიან დამეხმარა ამ ყველაფერმა მეც. და მე იყო დრო რომ მეგონა რომ ვაიმე, რა სიცრუეს ამბობენ, რა ტყუილებს ამბობენ, ანუ ვამბობდნენ რომ მე დავდგები ფეხზე და მე ყველაფერს მოვაგვარებ, მე ჩემ პრობლემებს მოვაგვარებ, ფინანსურსაც, მორალურსაც, მატერიალურსაც, ცხოვრებისეულად ფეხზე დავდგები, მე ყველაფერს გადავლახავ, მე ეს ყველაფერი მეგონას ხაპარი.
არ ვიცი თუ ვთქვი, თუ მოგიყევით ის ისტორია, რომ მე დაუკავშირდი მე ამ ჩემს ერთ ადამიანს, ვისაც უსმენდი, ტაროლოგს, მოვძებნე, მეგობრებო და ყველაფერი ვუთხარი ამ ადამიანს, მოვუყევი თუ რა იყო, როგორ იყო და რას ვფიქრობდი მაშინ ამ ადამიანზე. ზოგადად არ მჯეროდა ამ ყველაფრის ნებისმიერთან, არა მარტო მასთან, სხვებთანაც. არ მჯეროდა ამ კარტების გზის, სწავლის და ცხოვრების შეცვლის. არ მჯეროდა. და აი მე ხო მადლობები ვუხადე იმ ადამიანს და ბოდიშები ვუხადე იმისთვის, რომ ესე ვფიქრობდი მე მაშინ თქვენზე მეთქი და ზოგადად კარტებზე მეთქი და მერე ამ ადამიანმა თვითონ აქეთ მიხადა მადლობა, რომ აი რომ ესეთი გულწრფელი ხარ და ესე გულწრფელად აი აღიარება მე მიყვარს. დანაშაულის და მე ესე რომ მაშინ ესე ვფიქრობდი თქვენზე ცუდად, ეს მაპატიეთ, მე ვუთხარი, მიტევეთ და დავწმუნდი რომ ვწდებოდი და მე მგონი შეცდომების აღიარება ცუდი არ არის, ჩემო ძვირფასებო, ასე რომ ეს შეუძლია ერთეულებს, ძლიერ ადამიანებს ბოდიშის მოხდა და პატიების თხოვნა. ირო, გაიხარე ჩემო კარგო, არამიშავს, გაიხარე, უღმესი მადლობა. უკეთ, ცოტა უკეთ, კვირა მქონდა ჯოჯოხეთის მეგობრებო. აი ზოგადად არ მინდა მოტანა ჩემი რაღაც უარყოფითი რაღაცების, მაგრამ ჯოჯოხეთი მქონდა კვირა. კვირას მე მოვკვდი და არ მოვკვდი. ხო, მერც მადლობა. უფალი არ მაძლევს წაქცევის უფლებას. ეხლა მინდა ამ დასტით. ორიოდეს სიტყვით ჩემო ძვირფასებო. რას მოგვიტანს ივლისი? ამ ჩემს ასტრაბარათებსაც შევეკითხოთ. რას მოგვიტანს ივლისი? გაიხარეთ. აი ყველანი ღმერთმა დალოცვილები გამყოფოთ. გაიხარეთ, უღმესი მადლობა. ივლისი. მოდი ვნახოთ ეხლა ივლისი. გულწრფელობა. ეს არის გულწრფელობის კარტი. რას მოგვიტანს ივლისი? ბალანს. ბალანსში მოხვალთ. ყველაზე არ ვიცი რა ენერგიებია ტელეფონს რა იმართება, არ ვიცი მეგობრებო. არ ვიცი რა ხდება, ხო, ენერგიებზეც არის კი. ძალიან ისეთ რთულ სიტუაციებში ხართ ან გამოდიხართ უკვე ამ ყველაფრიდან და ესეც მოქმედებს სავარაუდოდ, ნუ არაუშავს რა ვქნათ. და რისი თქმა მინდა, ანუ ეს არის გულწრფელობის და ბალანსის. ანუ თქვენს ცხოვრებას თქვენ თავს ბალანსში მოიყვანთ ამ თვეშივე უკვე. კი, არი ნერვიულობ. ძალიან დაბნეული ხართ, ნახე წიგნი აგერა და საწერი აგერ გაქვთ და აი კალამი იქეთ გაქვთ გაჩუჩებული, იმდენად დაბნეულობას აქვს ადგილი მეგობრებო, რომ ზოგჯერ კი ესე ხართ, მაგრამ არაუშავს, ბალანსში მოხვალთ. კი, ეს ათუხთუხებული წყალი დაიკლებს. დაცხრება ეს როდესაც დუღს წყალი კი გადმოდის და როდესაც ბალანსია, ანუ ხვდებით ხო? კი, ასე რომ დალაგდება ყველაფერი, არი ნერვიულობთ. ხო, ეს კარტი კიდევ არის მოქნილობის. ანუ გამოხვალთ ამ შეჩერებული სიტუაციიდან, აი რაღაც რო გეზარებათ ყველაფერი, აი რო ვირზეზე ხართ თუ სპილოზეზე ხართ, ეხლა რა მნიშვნელობა აქვს? აი ნელა რო ხართ, რო არ გინდათ არაფერი, რო არ გინდათ ადგომა, გაქანება რო გეზარებათ, აი რაღაც რო ხართ ესე, აი ეს ყველაფერი მოგვარდება ივლისში, ამ თვეში კი. კიდევ ნახეთ გასაღებს დაიჭერთ რაღაცას ხელში. ეს არის მეგობრებო, იცით რა? აი მე ვიღაცას ისეთი თვალი აქვს. ეს არის ნდობის კარტი. იმდენად ნდობას მოიპოვებთ უფლის. საკუთარი თავის კიდევ და აქ კიდევ დაიკავებთ გასაღებს ხელში, რა გასაღებსაც თქვენ მოარგებთ თქვენ ცხოვრებას, მეგობრებო. ნახეთ, უფალი მოგცემთ იმის საშუალებას, რომ რაღაცა
რაღაცა გზას გასწავლით, მეგობრებო. აი რაღაცას აღმოაჩენთ, რაღაცა გასაღებს დაიკავებთ ხელში და აი რაღაცას გააღებთ. აი ჯერ ბალანსში მოხვალთ, რაც მთავარია და აი ბალანსში როცა იქნებით, გზას და გამოსავალს ყოველთვის ნახულობს ადამიანი. კი, ასე რომ ეს იქნება, მოხდება კი, უახლოეს დღეში, უახლოეს დღეზე, უახლოეს კვირაში, ამ თვეში, ყოველ შემთხვევაში, მეგობრებო. ანუ მიგითითებს, რაღაცა მინიშნებას მოგცემთ სამყარო, ჩემო ძვირფასებო. ჯერ ერთი რომ მფარველობენ ანგელოზები თქვენ. თქვენ ყავთ თქვენი მფარველი ანგელოზი. ყველას ყავს ეს მეგობრებო, არავის არ ეგონოს, რომ ვინმე გარეთ დადიოდეს ისე, რომ არ იცავდეს უფალი ანგელოზების სახით ადამიანებს, კი. და ესეთ ადამიანებს მით უმეტეს გულწრფელს და ისეც რომ, რა ვიცი, უფალს რო უყვარს ზუსტად, ისეთი ადამიანები. და ამას ხედავს უფალი მეგობრებო და გზას გასწავლით, რაღაც მინიშნებას მოგცემთ სამყარო. რაღაც მინიშნებას მოგცემთ სამყარო, ყველაფერთან იყავით ფხიზლად. მინიშნებებს დაუკვირდით, რიცხვებსაც დაუკვირდით მეგობრებო, რიცხვებს დაუკვირდით ძვირფასებო. კი. კიდევ, აბა ვნახოთ, კიდევ რა. ივლისში. ხო, აი ნახეთ. უფრო აგიმაღლდებათ ემოცია, აგიმაღლდებათ შეხედულებები, ყველაფერს სხვანაირად შეხედავთ. უფრო ანუ აქამდე თუ მეგობრებო რაღაცნაირად მოღრემილი და თავდახრილი დადიოდით არაფრის რაღაცა ინტერესი არ გქონდათ, ეხლა უფრო შეიცვლებით, სულ სხვანაირად შეხედავთ ამ ყველაფერს. ცხოვრება სხვანაირად შეხედავთ, უფლის იწამებთ უფრო სხვანაირად, კი. უფალითან გზას რო დაგანახებთ, ეს უფრო სხვანაირ სტიმულს მოგცემთ, ჩემო ძვირფასებო. კი. ერთი საფეხურით მაღლა აიმაღლებთ კიდე, ახვალთ. ანუ უკვე მიდიხართ ზევით მიდიხართ მეგობრებო, წინ მიდიხართ, იმის თქმა მინდა. ხო, აი, ნახეთ. ეს არის გრძნობების კარტი. ეს არის, იცი როგორი გრძნობების კარტი? აი ძალიან მიყვარს ეს სურათი. ორმხრივი გრძნობების მეგობრებო. არა მარტო თქვენგან, არა მარტო თქვენი პარტნიორიდან. ცალმხრივი გრძნობა არა, ორმხრივი გრძნობა მოდის თქვენ ცხოვრებაში. ორივე მხრიდან, თქვენგანაც და მისგანაც. ანუ რა სიყვარულსაც გასცემთ, ის დაგიბრუნდებათ, მეგობრებო. არი ნერვიულოთ. შეიძლებაც და იყოს აი ამის გასაღები იპოვოთ. გულის გასაღები. გულის გასაღები იპოვოთ. ხო, ანუ უფალი მოგცემთ რაღაც ისეთ მინიშნებას, რომ აი ამ გულის გასაღებს ნახავთ, ამ სიყვარულის გასაღებს ნახავთ. აი ძალიან ისეთი იქნებით, ძალიან კმაყოფილი იქნებით ამ ყველაფრით. კი, გაოცებული შეხედავთ ამ ყველაფერს, ჩემო ძვირფასებო. აი როგორც აქ ნახეთ, ეხლა როგორ გაოცებული უყურებს ამ ყველაფერს ადამიანი. ხო, აი ესე გაოცდებით. აქ კიდე ნახეთ, რაღაც გრაფა ხატია, რაღაც ეს რაღაც არის, აი მე რა ქვია ამას. მერთო მეგობრებო დამიწერეთ თუ იცით ვინმემ რა. ერთი წუთით ჩემო ძვირფასებო, ვერიფიკაციას მთხოვს ეკრანი. ხო. რა ქვია ამას? აი ჩემო ძვირფასებო დამიწერეთ რა, თუ აი ვერ ვამბობ უცებ. რუნები. ხო, შეიძლება რუნები იყოს. შეიძლება გჭირდებათ, კი, რუნებზე წმენდა გჭირდებათ შეიძლება მეგობრებო. ყოველ შემთხვევაში ეს რაც ხატია აქ, ეს ძალიან დაგეხმარებათ, ან შეიძლება გაქვთ დახატული სადმე და ეს გეხმარებათ აქამდე, რომ აი ესეც შეიძლება იყოს სიტყვა კოდი ამ გასაღების, ჩემო ძვირფასებო, რასაც უფალი გეუბნებათ მინიშნებას. ნახეთ?
აქაც გასაღები ახატია. მედია ხედავთ. გასაღები ახატია აქაც. კი, საჯარო ლაივი მაქვს მეგობრებო. და კიდევ ერთი კარტი, ასტრაბარათი, კიდევ ერთი ასტრაბარათი ჩემო ძვირფასებო და აბა ვნახოთ კიდევ ივლისში რა შემოდის ივლისში. ხო, აი ნახეთ მეგობრებო. ეს არის წინააღმდეგობა. და ქვემოდან არის ესეთი კარტი, ნიჭი. ჩემო ძვირფასებო, ეხლა მინდა ესეთი რაღაცა გითხრათ. ყველა ადამიანს აქვს რაღაცის ნიჭი. ვის რისი ნიჭი გაქვთ ძვირფასებო? არ ვიცი ეხლა მე ვის რისი ნიჭი გაქვთ. ზოგს ხატვის, ზოგს ხაზვის, ზოგს სიმღერის, ზოგს ცეკვის, ზოგს შეიძლება იყოს კარტის, ზოგს შეიძლება კონდეს ფილოსოფიური ნიჭი, ზოგი შეიძლება იყოს ფსიქოლოგი, ექიმი, არ ვიცი მეგობრებო. მე რა რისი ნიჭიც მქონია და რაც უნდა მეკეთებინა, ეს არის რითაც ვარ ეხლა თქვენთან. ამას ვფიქრობდი მთელი 3 წელი. ხო. თქვენ რისი ნიჭი გაქვთ მეგობრებო? იფიქრეთ ამაზე. რაღაცის ნიჭი გაქვთ, რასაც არ იყენებთ. ან შეგნებულად არ იყენებთ, ან არ იცით და ვერ იყენებთ. და გამოსაკვლევი გაქვთ მეგობრებო. და შეიძლება იმიტომაც არის ეს რუნა აქ დახატული, რომ გამოიკვლიოთ რა არის ის რისი ნიჭიც გაქვთ და რაც არის თქვენი ცხოვრებისეული, რასაც თქვენ გვერდი არ უნდა აუაროთ. ამას არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა, ამაზე ხელი არ უნდა ჩაიქნიოთ. აი ეს ნიჭი რაც გაქვთ, თქვენ ეს უნდა გააკეთოთ. ხო. იცოდეთ ეს კარგად. და თუ კი პრობლემები გაქვთ, სანამ ამ ნიჭს, ამ თქვენს შესაძლებლობებს არ გამოიყენებთ, მეგობრებო, ამ პრობლემებიდან ვერ ამოხვალთ. არ გამოვრიცხავ იმასაც, რომ ამიტომ გაჩვენებთ ეს უფალი აქ ანგელოზი, რომ აი თქვენ შეიძლება იცით ეს ყველაფერი და ამ ყველაფერს არ აკეთებთ და გაჩვენებთ თითით უფალი, რომ აი ეს შენი გასაღებია, ეს შენი საქმეა და წადი და გააღე ის კარები, წადი და გააკეთე ეს შენ უნდა გააკეთო ეს, შენ უნდა მიხვიდე აქ და თქვენ ამ ყველაფერს არ აკეთებთ. თქვენ თუ ტაროლოგია გიზიდავთ და არ აკეთებთ და თქვენ ამით ადამიანებს არ ეხმარებით მეგობრებო, ესეც იმოქმედებს თქვენს ჯანმრთელობაზე, როგორც მე ვკვდებოდი, ყოველ დღე იყო სიკვდილი ჩემთვის. სანამ ეს არ დავიწყე, მეგობრებო, ყოველი დღე იყო ჯოჯოხეთი ჩემთვის. ხო, აი ესე, სანამ არ დაიწყებთ იმას, რისი ნიჭიც გაქვთ. რა ნიჭითაც ხართ დაბადებულები. ამ ნიჭით უნდა იმოღვაწეოთ თქვენ. ზოგს შეიძლება ორატორული ნიჭი გაქვთ და ადამიანები უნდა დაარწმუნოთ, მანამ უნდა ელაპარაკოთ, ესაუბროთ, სანამ არ დაარწმუნებთ იმაში, რაც უნდა გააკეთოს იმ ადამიანმა, მეგობრებო. ზოგს აი ბევრი მიწერთ, ბევრი თქვენთაგანი მიწერთ, მაქვს რაღაცნაირი ხმის ტემბრი, ზოგს მოწონს ჩემი საუბრის მანერა, ზოგს მოწონს ჩემი ესეთი რაღაცა გამოსვლები. აი ვის რა გაქვთ მეგობრებო, გამოიყენოთ უნდა, სასიკეთოთ. მხოლოდ სასიკეთოთ. ეს არის ენერგია, რაც უნდა დახარჯოთ თქვენ. მე გაგიმხელთ ახლა ერთ რაღაცას კიდევ. მე ხელის გულებშიც მაქვს ენერგია. ბავშვობაში მქონდა ბიოდენები ხელებში და ხელებით ვკურნავდი ადამიანებს. ეს ჯერ მე თქვენთვის არ მithქვია. კი. ამიტომ ესეც მინდა რაღაცნაირად გამოვიყენო. კარგის მხრივ. ამიტომ თქვენს გაქვთ რაღაც, რაც უნდა გამოიყენოთ. და ამას თუ ჩაახშობთ თქვენთვის და თქვენში და ამ ყველაფერს თუ არ გამოაშკარავებთ და ამ ყველაფერს არ გამოიტანთ ადამიანებში და არ აჩვენებთ, არ დაეხმარებით ამ ყველაფრით ადამიანებს, მეგობრებო, ეს თქვენ კარგს არაფერს მოგიტანთ, იცოდეთ. ეს თქვენზე ძალიან ცუდად აისახება. თქვენზე, თქვენი ოჯახის წევრებზე, თქვენს ირგვლივ მყოფებზე, მეგობრებზე, დედმამაზე, დედმამიშვილებზე, რა ვიცი, მეგობრებო.
ჯერ სხვებით დაიწყებენ და მერე თქვენამდეც მოვლენ. ასე რომ არ გირჩევთ ამ ყველაფრის ჩახშობას თქვენში, ჩაკლას. რაც გააქვთ, ის უნდა გააკეთოთ. თქვენ ამისთვის ხართ დაბადებულები, ასე რომ იფიქრეთ ამაზე, რომ თუ კი ჯანმრთელობის პრობლემა გააქვთ და პასუხი ვერ გაგიგიათ, ესეც ერთ-ერთია მიზეზი იმის, რომ კი, თქვენ აშავებთ ამით. მოკლედ, ესეთ იყო ჩემი დღევანდელი საჯარო ლაივი და იმედი მაქვს ყველაფერი კარგად აგიხსენით და თქვენამდე მოვიტანე მეგობრებო. ესეთი იქნება ივლისის თვე ჩვენთვის, არა მარტო თქვენთვის, ჩემთვისაც, მეც გულისხმობ ჩემ თავს ამ დროს და მე ხლა საკუთარ თავს ხო ვერ გაუშლი, პირად გაშლას ვერ გაუკეთებ, მართალია სხვებს ვუსმენ, მაგრამ ამიტომ მე ვგულისხმობ, როდესაც მე ვაკეთებ ლაივს და საჯარო გაშლებს, მე ყოველთვის გულისხმობ თქვენთან ერთად საკუთარ თავსაც მეგობრებო. მე ამ ყველაფერს ავტვირთავ და ვუსმენ მე თვითონ, ვზივარ და ვუსმენ, კი. აინტერესებს რა ვთქვი და რა ვისაუბრე თქვენთან ერთად. ხო უნდა ვიცოდე, მე ამ დროს კონტროლს ვკარგავ, ასე რომ არ ვიცი რა ვილაპარაკე, რა მოვიტანე თქვენამდე, ერთადერთი ვიცი ის, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს. მოდი ახლა მე ამ დასტით მინდა კიდევ ჩაიფიქრეთ სურვილი ჩემო ძვირფასო. მოდი ერთი სურვილი ჩაიფიქრეთ ამ თვეში და ნახოთ აბა რას გვეტყვის. რა სურვილია ისეთი, რაც გინდათ რომ აგისრულდეთ. ჩაიფიქრეთ სურვილი, მეგობრებო. აბატონო, ჩაიფიქრეთ სურვილი, რა სურვილი გაქვთ? და ნახოთ რა დროის ვადაში აგიხდებათ ეს სურვილი. იმედია ჩაიფიქრეთ ყველა. ვინც ვერ მოასწარით, დააპაუზეთ, დააბრუნეთ უკან და დააპაუზეთ და ჩაიფიქრეთ მეგობრებო და მე თქვენს თვალწინ ამოვიღებ ერთ კარტს. თქვენი სურვილის კარტი. აი მეგობრებო, თქვენი სურვილის კარტი. სურვილის ასრულება და ახალის დაწყება. კი ბატონო, რაც ჩაიფიქრეთ ის აუცილებლად აგისრულდებათ ყოველ მიზეზ გარეშე. ეს არის ყოველ მიზეზ გარეშე. ეს არის მეგობრებო, იცით რისი კარტი? დაწყების, გახსნის, ასრულების, მოქმედების, რეალიზაციის და აი ამის კარტია ეს. აბატონო და აი გარანტიას გაძლევთ. უბრალოდ ეხლა დრო ვნახოთ, დროის კარტი. დრო. მე ვფიქრობ, რომ ამ კარტს არა აქვს თვე, ეს არის დღეების კარტი, იმიტომ რომ ეხლა თქვენთან სანამ მოვიდოდი, მქონდა პირადი გაშლა და აი ეს კარტი ამოვიდა ზუსტად იქ. ერთი წამით მეგობრებო. კი ბატონო, ხვალიდან თქვენი ოცნება მიდის რეალიზაციაში, მოქმედებაში. ხვალიდან მეგობრებო, ხვალიდან ჩემო ძვირფასებო. ხვალიდან ნებისმიერ დროს. კი ბატონო. ხვალიდან ზოგადად 1 წლის შიგნით ვაკეთებ ყოველთვის და ვგულისხმობ მე, იმიტომ რომ დასტებსაც 1 წელი. 1 წელიც ბევრია ჩემო ძვირფასებო, მაგრამ მაინც ხო. ამ კარტს გააჩნია 1 წლის პროგნოზი, მეტის არა. ასე რომ ხვალიდან 1 წლის შიგნით ნებისმიერ დროს არის ასრულებადი თქვენი სურვილი, ასე რომ გულით გილოცავთ ამ ყველაფერს, ღმერთმა და უფალმა აგიხდინოთ ყველაფერი სასიკეთოდ, ასე რომ კი ჩემო ძვირფასებო. ამდვილად ასეა. მოკლედ ძალიან მიხარია დღევანდელი ჩვენი ლაივი, ძალიან მოხარული ვარ ამ ყველაფრის. მადლობას მოვუხდი ჩემს დასტებს, ძალიან მიყვარს ყველა თითოეული მათგანი. იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობ რომ გამოვიყენო სასიკეთოდ თქვენთან ერთად ჩემო ძვირფასებო. ასე რომ კი და
მართლაც უდიდესი მადლობა ყველა მათგანს. ასევე თქვენს ჩემს გვერდით ყოფნისთვის უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ აი მაძლევთ იმ ძალას და ენერგიას, იმ შემართებას და იმ სტიმულს მაძლევთ, რომ თქვენამდე მოვიდე და მეც დადებითად ვიმუხტები ამ ყველაფრით, გეფიცებით. ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ და როგორც თქვენ გაქვთ ჩემი იმედი, ვიცი, ბევრ თქვენთაგანს მეც მაქვს თქვენი გვერდში დგომის იმედი, აი როცა აქ ვარ. უღრმესი მადლობა ყველას და მოკლედ მშვიდობიანი ღამე მინდა გისურვოთ და ბედნიერი დილის გათენება. და ყოველი დილა ბედნიერებით სავსე ყოფილიყო თქვენთვის. მოკლედ ჩემო ძვირფასებოა. ამ საჯარო ლაივს ეხლა მე შევინახავ. ამ საღამოს ვერ დაგპირდებით. იმიტომ რომ სადაც ვარ ეხლა ამ ჩემს ოთახში ინტერნეტი უჭირს ეთყობა. იქეთ რო გავიდე ეხლა ქალბატონი გაიღვიძებს, სადაც ვარ და ვისთანაც მუშაობ. ამიტომ ხვალ აუცილებლად ავტვირთავ YouTube არხზე. ვინც არიცით, YouTube არის მიმაგრებული აქვე ჩემს გვერდზე გადმოდით და ლინკი მაქვს მიმაგრებული ჩემო ძვირფასებო, ასე რომ გელოდებით კომენტარებში YouTube გვერდზე. უღრმესი მადლობა ყველას და ხვალამდე გემშვიდობებით. აბა დროებით.